Карцели кацеиго, да, карцели кацеиго да унда იყოს სტალინის ქუჩა. Აუცილებლად უნდა იყოს მithumetes საქართველოში და მესხეთში კიდე ის. ეხლა თქვენ ის უნდა თქვათ რომ რახან სტალინი იყო და ეს ის გააკეთა ოკუპაცია, მაგის იმაზე იძახი? არ არის, აქ მოსახლეობაში პრობლემა არ არის, სტალინის ქუჩა შემოდის უდიდგანვე და რჩება ისევე რა. არა, აქეთის მნიშვნელობა, რა მნიშვნელობა სტალინის აქნება თუ სახლებია თუ დახეთქილი დაბზარული მო ინგრევა სახლები და მაგას რა მნიშვნელობა აქვს სტალინის აიქნება სახლები გააკეთონ და ვიცი და იყოს დინა სტალინისა იყოს და დინა ჟუკოვისაც აღარ არის რატო არ უნდა იყოს აი ეს გულიზე ეგ მთავრობაში ეკითხეს რომ ჩვენი საქმე არ არის გენაცვალო წადი ჩვენ არა პატარა ხალხია ვე ჩვენ ბეროთ კორონა იყოს რომ შენი თკრად არ ნაიყოს იმაროთ კორონა აა ჩემი საქმე არ არის მე თუ მკითხავთ შემი აზრით ყავს უფ უფრო ღირსეული არ ვიცი როგორ თქვა, მაგრამ უკეთეს შეიძლებოდა სხვების თუნდაც თანამედროვე გმირების, თუნდაც სტატუსშვილის სახელი რქმოდა, არ იქნებოდა ცუდი. აგერ არის ჩემი სახლი სტალინისათი ბინა 2. ახლა 50 წლის კაცი ბრძანდები და ვიცი, სტალინმა რა გააკეთა რა არ გააკეთა. პლუსიც მინუსიც არის, მაგრამ მე მგონი სტალინი მაინც დიდებული ადამიანია. როგორც ქართველი კაცი და მთლიან მსოფლიოს ფლობდა. ამ შემთხვევაში მაგ მიმართებას ძალიან კარგად და დიდებულად ვაფასებ. Thank you.